Მოძდა პარასკევს 14 საათსა და 10 წუთზე რეალური აქცენტები ნინო ხაჩიძესთან ერთად. Შეგრუნდებით გამოგზავნეთ ჩვენს გადაცემა, შემოგვეთა მეორე სტუმარი დავით წერეთელი, ბატონო დავით, ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით, პოლიტიკის ექსპერტი და ამჯერად ვინდა წინა სტუმართან ერთად მამკარეში სადაც ვისაუბრეთ უფრო ნაკეთ ევრაზიის კონტინენტის დასავლეთ ნაწილზე, ხა გადავინაცვლოთ აღმოსავლეთისკენ რიადში იმართება მოლაპარაკებები, რუსეთ-უკრაინის ომი ამასობაში გრძელდება, არა მხოლოდ უკრაინის ტერიტორიაზე, არამედ რუსეთის ტერიტორიაზეც, კურსკის ოლქში და თითქოს ამ ორ მოვლენას იქ მოლაპარაკებას და საომარ მოქმედებს ერთმანეთთან კავშირი არ აქვს. Აწყო საინტერესოა ჩვენ გავიგეთ რომ პესკოვმა გვითხრა რომ მოლაპარაკებების შინაარსის უდიდესი ნაწილი არ გახმოვანებდება, საჯარო არ იქნება. წინწნობები გამოქვეყნდა ორი მცირე ცნობა თეთრი სახლის საიტზე, შემდეგ უკვე კრემლმაც გამოაქვეყნა მცირე მოცულობის ცოდნა და ზელენსკიმ ცნობა და ზელენსკიმ მისცა ინტერვიუ უკრაინულ მედიას და ისიც რაღაცა დიდი უხსიტყვიანობით არ გამოიჩინა, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, აი რაც უკრაინის დელეგაცია იღებს მონაწილეობას, ის ნაწილი მოლაპარაკებების ევროკავშირის ყოველ დიდ ბრიტანეთს ეწოდინება, ზელენსკის პირით ახლა ეს ადვილი მისახვედრია რომ ასე იქნება და ჩვენ თქვათ აი რუსულ მედიაში მე წავიკითხე რას ითხოვს რუსეთმა რა მოითხოვ SWIFT-ში ისევ ჩართვა ზოგიერთი რუსული ბანკისთვის სანქციების მოხსნას ასევე საქონლის დაშვებას დასავლურის ეს რაღაც ისენია სასუქებია ტექნიკური ტექნოლოგიებია და მესამე რაღაც მნიშვნელოვანი ურანი კი ბატონო თავის იმაზე დაშვებას და პრინციპში და ასევე უსაფრთხოდ აი შავი ზღვაზე უსაფრთხოებაზე შეთანხმდა და ასე შემდეგ. ეს რაღაც ახალია რომ მოლაპარაკების შინაარსი ესე აშკარად ითქვა რომ არ გახდება ცნობილი და ჩვენ უნდა ვიმკითხაოთ სოფლიო ახალი წესრიგი დგება და რაც ყველა საინტერესოა მხოლოდ უკრაინაში მოლაპარაკებენ რუსეთი და ამერიკის შეერთებული შტატები გადანაწილებაზე რაღაცა გავლენების თუ კიდევ რა წერტილებში ემთხვევა მათი ინტერესები ერთმანეთს რაც მოითხოვს სერიოზულ გადასინჯვას და შეთანხმებას მათ შორის. Adlūt, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. მოდით დავიწყოთ. ესე იგი, რა ხდება დღეს? ჩვენ რომ მივიდეთ აქამდე, ჯერ ცოტათი ოდნა უნდა დავბრუნდეთ უკან და ვისაუბროთ. მოდით ნახოთ, ახლა ეს კონფლიქტი დაიწყო 22 წლის 24 თებერვალს. გაცხადებული მიზნები რუსეთის იყო ძალიან მარტივი და ძალიან გასაგები მთელი მსოფლიოსთვის. რას მოითხოვდნენ ისინი? მოითხოვდნენ უკრაინის ნატოში არ მიღებას, მოითხოვდნენ ნატოს დაბრუნებას 97 წლის საზღვრებზე. და მოითხოვდნენ ასე ვთქვათ იმას რომ რუსეთი დაბრუნებულიყო თავისი გავლენებით იმ ტერიტორიებზე რომლებიც არსებობდა ყოფილი საბჭოთა კავშირის ფარგლებში. ხა დღევანდელი გადასახედიდან რო შევხედოთ, აი რამ მიგვიყვანა ელ-რიადამდე. დღევანდელი გადასახედი რო შევხედოთ, არც ერთი ეს მიზანი ფაქტიურად არ შესრულებულა. დიახ. აი ახლა თუ შეიძლება ეს ძალიან საინტერესო რაზეც თქვენ გადახვდება, ეს განვარტოთ. თავისი გავლენები ისევ აღედგინაო. აი რა იგულისხმება კონკრეტულად გავლენების იმაში, რომ აი ჩვენ მონებივით უნდა ულოკოთ ფეხებზე. ანუ ხო გესმით, რომ ჩვენთან არის ხოლმე მცდარი წარმოდგენა და მე მინდა რომ ეს იყოს ძალიან ნათლად ნათქვამი. რა იგულისხმება გავლენები? ყველაფერი რთული არის ძალიან მარტივი. საუბარი არის ეკონომიკაზე, საუბარი არის ფულზე, აი გავლენები აბსოლუტურად და იმაზე რომ შენ ლაპარაკე რუსულად რაღაც გახდი რუსი, იმიტომ რომ ჩვენთან არის ეს დამოკიდებულება. ეს არის აბსოლუტურად სხვა თემა. არც რუსებს არ აწუხებთ ის პრობლემები, რომ ასე ვთქვათ, გინა თუ არა გარუსტი შენ და იყავი. ბოდიში და რუსულად ნათქვამია, ძენგინა ბოჭკვა, ეს მომენტია, სხვა დანარჩენი არაფერი. თუმცა ვერც ამას ვერ აღწევენ და დამარცხმულად ვერც მიაღწევენ. დიახ. ხლა ამოსავალი წერტილი რა ხდება ჩვენს თავს? რატომ რიადამდე რატომ მივედით? რატომ დაიწყო ეს ომი რეალურად რუსეთმა? მივალა უცილებლად მაგამდე ძალიან მალე. ომი დაიწყო რესურსებისთვის, მათ შორის დემოგრაფიული რესურსებისთვის. ეცამით რომ წარმოვიდგინოთ ახლა რუსეთის უკრაინელებთან კი ბატონო, იმიტომ რომ 40 მილიონი ქრისტიანი სლავური წარმოშობის ერთდროშად მათი ასე ვთქვათ შერწყმა რუსეთთან ეს ქნებოდა დემოგრაფიული აფეთქება რუსეთისთვის. გარდა ამისა მაგალითისთვის ვიტყვი რა, ეხა ის მეტალები, რედკაზიმერნი რო ამბობენ და ასე შემდეგ ის მინერალები. ეს არ არის თქვათ ისე თემა, რომ ძალიან მარტივად და უცებ ამოიღო. მას ჭირდება რა ინვესტიციები და ბევრი ფული ჭირდება და ტექნოლოგიები და შენ რაც რუსეთს არა აქვს, მაგრამ ნუ ეს სხვა თემა არის. ამოსავალი წერტილი კიდევ ერთ ძალიან სერიოზული გახლავთ ენერგეტიკა, ატომური ელექტროსადგურები, მაგალითად ზაპოროჟიის ელექტროსადგური, რომელიც ევროპაში არის უდიდესი. და საერთოდ მთლიანად ღირებულება ენერგეტიკის, ენერგეტული სექტორის უკრაინის ცოტა არ არის, თითქმის 100 მილიარდი დოლარია. იმიტომაც ითხოვს ამერიკის შეერთებული შტატები, რა. კი ბატონო. ეხლა რომ შევხედოთ ძალიან მარტივად რა. რა ხდება ელ-რიადში, ასე ვთქვათ.
რასაკვირველია ის ბურუსი, რომელსაც ჩვენ გვახვევენ თავს და გვაჩვენებენ, არ არის საჭირო ადამიანებმა ყველაფერი იცოდნენ, იმიტომ რომ კულუარებში ისეთი რაღაცები წყდება, რომელიც ფაქტიურად შემდგომში გავლენას იქონიებს საერთოდ მთელი მსოფლიოს მომავალ 50-100 წელიწადზე. დღეს რასაც ჩვენ უყურებთ, ეს არის ფაქტიურად რევოლუცია, ახალი წესრიგი მყარდება. ეს ტრამპის მოსვლა, მარტო ტრამპი კი არ მოვიდა ამერიკის ელიტის გარკვეული ნაწილი, ოლიგარქატი, რომელსაც აქვს კვეთრად გაწერილი გეგმა და მომავალი, ვთქვათ, დანახული ისე, როგორც ხედავენ თვითონ. ეხლა რა ჭირდება ამას? ამას ჭირდება ის, რომ ტრამპმა შეასრულოს ის, რაც მან უნდა შეასრულოს. მაგალითისთვის ერთ წამით რომ წარმოვიდგინოთ, რუსეთმა რამდენი დახარჯა, რამდენი რესურსი, რამდენი იბრძოლა, რამდენი ზარალი ნახა საბოლოო ჯამში, ხომ და რა ხდება ახლა? ამერიკის შეერთებული შტატები ეუბნება, ბოლო განცხადება ტრამპის იყო ძალიან მაგარი, რომ აჩუქეთო ბარემ ზაპოროჟიეს ელექტროსადგური მეო და მე ვიქნები გარანტი და ეს იქნება თქვენთვის გარანტიაო რა. გარდა ამისა საუბარი იმაზე, რომ ამ მინერალების დამუშავება, თქვა და ასე შემდეგ 50-50-ზე გავაკეთოთ, თუ მათ შორის იმ ტერიტორიებზე, რომელიც დღეს რუსეთს დე ფაქტო დაკავებული აქვს. ეს კი რა გამოდის რუსეთმა იომა იმისათვის, რომ ეს რესურსებიდან ამოღებული თანხები წაიღოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. მაგრამ ბატონო დავით იცით მე ამ შემთხვევაში ეს ასე ჩანს და მე სულ ვიმეორებ და კიდევ ვიქტორია ნულანდმა ძალიან პატიოსად აღიარა რომ ჩვენ მისდევთ ვიღაცეთ ისე რომ ერთი ამერიკელი ჯარისკაცი არ დაყובარ ჩვენ ამ მსჯელობაში არ ვითვალისწინებთ უკრაინას რა ამერიკის შეერთებული შტატები გასაგებია რუსეთმა იომა მაინც იმიტომ რომ რაღაცა მიეღო რაც მოინადირა თუ მოიომა იმ იქიდან რესურსების რაღაცა ნაწილი უკრაინას რა აქედან აი ეს არის ჩემი კითხვა და კითხვა იმიტომ რომ ჩვენ გავდივართ მიუხედავად იმისა რომ უკრაინა ჩვენზე დიდია ტერიტორიულად სხვანაირი გეოგრაფია ცენტრია ევროპის მაინც რაღაცით გავარ და ამდენად ჩემთვის ეს საკითხია მნიშვნელოვანია ჩვენმა საზოგადოებამ მსმენელმა მაყურებელმა კარგად გაიგოს რომ ამას რა მოსდის თორე ის რომ ამერიკამ წაუგებელი ითამაშა ეს იმთავითვე გამოჩნდა ისევ ის მოიგებს რომელიც ბოლო 300 წელიწადია ყოველთვის იგებს ხო რა იმა წაუგებელი ითამაშა ამ რესურსი მაგრამ უკრაინას რა დაემართა დიახ საბოლოო ჯამში მოხდა ისეთი მდგომარეობა რომ ორი რუსული წარმოშობის ასე ვთქვათ ხალხი არ მაქვს გალიციაზე და ასე შემდეგ აღმოსავლეთ უკრაინაზე ერთმანეთს ემობებიან რას მიიღებს უკრაინა გამომდინარე იქიდან რომ ევროპას ახლა მოგწონს არ მოგწონს ეს სიმართლეა და ეს ასეა დღეს ამჟამად ამ სიტუაციაში იმის საშუალება და იმის რესურსი იმდენი არა აქვს რომ ვთქვათ პირდაპირ დაუპირისპირდეს რუსეთს და არც უნდა ეს სიმართლე გითხრათ აი ამ დროს არც რუსეთს არ უნდა მე არც რუსეთს არ უნდა რასაკვირველია მაგრამ ეს თამაშობენ რაღაცას რატო ხდება ეს ყველაფერი აი ამას წინათ ჰქონდა საუბარი ერთ ადამიანთან და კითხვა დაუსვი ძალიან მარტივი რა. ის მდგომარეობა, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს, აი ამერიკის ვითომ დაპირისპირება ევროპასთან, კი არის დაპირისპირება, მაგრამ არ დაპირისპირება არა ევროპასთან, არამედ მის მართლ ნაწილთან, რომელიც ტრამპისთვის არის ფაქტურად მიუღებელი, იმიტომ რომ ეს კაცი სხვა ასაკვირველია, როგორც რომელიც მოსულია სხვა ხო. კარეკალს კიდე ცალკე თემა, რომელიც არის მოსული აბსოლუტურად წესრიგის, სხვა წესრიგის შესრულად და ელემენტარულად ძალიან მარტივად ვიტყვი რა. ბოლო 50 წელიწადი დასავლეთში ხდებოდა ესეთი სიტუაცია. იყო ბრძოლა მხოლოდ უფლებებისთვის. უფლებების ადამიანს იმიტომიცა გონი ღმერთმა და განგებამ რომ უფლებების გარდა მოვალეობებიც ეხლა მოვიდა დრო რომ უფლებები ძალიან კარგია მაგრამ კეთილინებად და მოვალეობებიც აიღეთ საკუთარ თავზე მათ შორის ევროპასაც რაში გამოიხატება ეხლა ეს და რა კითხვა დაუსვი რო დაიწყებს ეხლა ეს ევროპა და დაიწყებს დამერწმუნეთ მათ შორისა იყო საუბარი აქ რომ საფრანგეთს თუ 305 ატომური მუხტი აქვს მეტი კი არა აქვს მაგრამ აქ ხდება ერთი მომენტი დაახლოებით 20 წლის წინ ჩემი თვალით მაგ წაკითხული და ეს ასეა დამერწმუნეთ გერმანიას ჭირდება ერთი თვე რომ შექმნას ატომური იარაღი ყველაფერი აქვს ამისთვის რატო გამოვიდა თუ შექმნილი არა აქვს უკვე და ჭირდება ლეგალიზება ხა რო წარმოვიდგინოთ ევროპა ეს მანქანა ეს მერსედესი რომელიც გარაში ყავს შეყენებული მეორე მსოფლიო ომის მერე და გერმანიამ ეს მერსედესი გამოაგორო ეხა და დაკოკა ხო კუს ყოველთვის შეუულია გადაასწროს ირემს თუ კი 10 წლით ადრე დაიღებს სტარტს მაგრამ საბოლოო ჯამში ირები დაეწევა და გადაასწროს ამ შემთხვევაში გერმანია ირემია მაგრამ რო დაიქოკას ეს ევროპა რომელსაც ფულიც უამრავია გამზადებული სამხედრო სამრეწველო კომპლექსი და არა მარტო და დაიწყოს იმ ფულის ხარჯვა ვინ იხეირებს ამით რუსეთისთვის ეს კარგი იქნება რუსეთთვის ეს იქნება კატასტროფა გარდა ამისა აი უკრაინაზე ხშირად საუბრობენ რომ იარაღს აღარ მიაწოდებს. კი ბატონო, ბაიდენის დახმარება სადღაც ზაფხულის შუაგულში მიღებული ამ მოიწურება, მაგრამ სად ითქვა, ან კითხვაა ტრამპმა ან რომელიმე რესპუბლიკური პარტიიდან სიტყვა რომ ჩვენ ამ იარაღს არ გავყიდით. ეს ძალიან მონგებიანი ამერიკის შეერთებული შტატების იარაღის მიწოდება ჩვენთან არის ესე შეფუთული იარაღი მიაწოდა რომ გასწირა თავი ამერიკა. კი არ გასწირა თავი ამერიკა მიიღო ორმაგი სამმაგი თუ არა დივიდენდი ამ გაცემული იარაღი. საბოლოო ჯამში ტრამპის და ამერიკის ელიტის ეს ამას კულუარებში საუბრობენ, მაგრამ ძალიან
ჯერჯერობით ძალიან საჩუმად არის ერთი აზრი. გეოპოლიტიკურად სიტუაციის ისე დალაგება, რომ მთელი მსოფლიოდან ბონუსი და ბენეფიტი მიიღოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. მათ შორის წარმოების გადატანით, ვალის შემცირებით, შიდა ვალის შემცირებით და ასე შემდეგ ამას მიაღწევენ დამერწმუნეთ რა. და ელრიაჩი ხდება ერთადერთი რამე, ვიტკოფი მაგალითად ვიტკოფის ჩასვლა, რომელსაც დიდი რეზონანსი გამოიწვია და ინტერვიუ მიცა ტაკერ კარსონს და არ მთელი რიარი ატეხი ვინ არის ვიტკოფი. ის არის უბრალოდ წარმომადგენელი ტრამპის ამ საკითხში, ის გადაწყვეტილების მიღები პირი არ არის. თვალი და ყური. ხო, რისი თქმა მინდა, რომ მის განცხადებებს არაერთი პრაგმატული და რეალური მნიშვნელობა არ აქვს. მას შეუძლია ყველაფერი ილაპარაკოს. ის ფაქტიურად არის ტრამპის ოჯახის კონსელიერი, ასე ვთქვათ, რა გარკვეულ საკითხებში. აი ზუსტად ელრიაჩი მიმდინარეობს ის მოლაპარაკები, რომელზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ. ჩემი გადასახედიდან მე არ ვამბობ, რომ ეს აქსიომაა და ვეც ვიტყვი და არც ვიტყვი. მაგრამ რეალურად მიდის საუბარი იმ სიმდიდრეებზე, რომელიც ჭირდება სულ ყველას. ამიტომ ამბობ ხოლმე ხშირად, რომ რუსეთს გარდა იმისა, რომ ამხელა პრობლემები შეუქმნეს, ამხელა ყველაზე აი გეტყვით საოცრებაა ჩემთვის ამის აღმოჩენა, ხა ეკონომიკაზე არ წავედი, იმიტომ რომ იქ ძალიან რთულად არის საქმე. საბჭოთა კავშირიდან დატოვებული რეზერვების 87% რუსების სტატისტიკას ვამბობ, 87% არის ამოწურული. წარმოგიდგენიათ რამხელა დანახარჯი ნახეს ამ ომში. ანუ რუსეთისთვისაც წარმოადგენდა იმის, რუსეთი მუდმივად ომს გააგრძელებს. არა, რა თქმა უნდა. გოზრობა გარდა ამისა, ის ფული, რომელიც ამ ომში იხარჯება უკვე ზედმეტია რა, უკვე ზედმეტად აწვება ყველას და არავის აღარ ჭირდება. აი ხა მივალ უკრაინამდე. უკრაინა გახდება ციხე-სიმაგრე ევროპის საზღვრებთან, დასავლეთ წინ ევროპის ხელში, რომელიც მომარაგდება უკრაინას სრულად თუ ნაწილი. ნაწილი, რომელსაც გადაწყვეტა ეს არსებითია ხო გესმით, იმას კი ბატონო, იქ როგორ გადალაგდება რუსეთი რას დათმობს, რაც არა იმ შავ ზღვაზე ეს საუბარი ხა შავ ზღვაზე რას უნდა მიაღწიონ, ისედაც შავ დღეში ყავს რუსეთს ფლოტი ხო, ვიცი, კრეისერი ჩაუძირეს მოსკოვმა, მათი კრეისერი. საერთოდ საზღვაო თემატიკაში მიღებული კრეისერი რო იძირება, უნდა ჩაანაცვლოს სასტრაფოდან ფაქტიურად ჩათვალე რომ ფლოტი ყავს დაბრუნებული და დაყრუებული. ხო, მაგრამ ხა ფლოტით ომი ახლა ვისთან ახლა. ფლოტი საკმაოდ ახლა რო ახლა უცებ მისიქნა მაგას გულისხმობ. როდესაც რუსეთმა გადაწყვიტა ყავს მას რომ უზარმაზარი ფლოტი ყავს კიდე ყველაზე დიდი არის წყნარი ოკეანის ფლოტი. როდესაც გადაწყვიტა, აი მან მოხდა საოცრება. ერდოღანმა უთხრა უარი. უარი უთხრა კი. და ვერც ვერაფერი ვერ გაგაცა. ანუ რისი თქმა მინდა ამით, რომ უკრაინა გახდება მაღალ ტექნოლოგიურად იარაღით შეერაღებული სერიოზული ფულის კონე, ის ნაწილი რომელიც დარჩება, მაგრამ მეორეს არ აღიარებენ და კიდე როგორ გადალაგდება არავინ არ იცის, ვის ხელში მორჩება ზაპოროჟიეს ელექტროსადგური და ასე შემდეგ. უბრალოდ ხო, ბევრია გასანაწილებელი. პუტინის ის და აი პესკოვის განცხადებები, ლავროვის მათ შორის, რომ ჩვენ უკან არ დავიხევთ და ეს დაახლოებით გავს იმ გრომიკოს თემას რა, რომ ყველაფერზე მისტერნეც რო ეძახდნენ, ყველაფერზე არას ამბობდა. საბოლოო ჯამში რომ მეტი მიეღო და ტრამპმა ჩემი აზრით რა დიდი ალბათობით უთხრა ესეთი რაღაცა დედლაინი დაიდო. ეს მოლაპარაკებები მუდმივად ხო ვერ გაიწელება. ამ მოლაპარაკებების წესი დამთავრება უნდა მოხდეს იქამდე, სანამ ზელენსკის შეცვლიან და ზელენსკის შეცვლიან აუცილებლად, იმიტომ რომ გარდა პირადი ანტიპატიისა, რომელიც მას ამ ანტიპატიის საფუძველი რეალურად არსებობს, იცით ალბათ, რომ ძალიან ბევრი არასწორი საქციელი ჩაატარა ზელენსკიმ ტრამპის მიმართ წარსულშიც მათ შორის. როდესაც ეს მოხდება საბოლოო ჯამში, პუტინს მოუწევს გარკვეულწილად წასვლა იმ დათმობებზე, რომელიც საჭიროა, მაგრამ ტრამპი რასაუბრება? აი გინდა შენი ზაპოროჟიეს ოლქი, ხერსონის ოლქი და ლუგანსკიც, რომელიც ბოლომდე არაა დაკავებული, იგივე დონეცკი. აი შენ სიტყვაზე ვამბობ რა, თქვა 100 დღე, ან 150 დღე დაიყარე რა, ტრამპი ხო. ეს დაახლოებით იგივე ვარიანტია რა, რუსეთის და ოსმალეთის იმპერიები რო იბრძოდნენ და საზღვარი სადაც გავიდა და იქ არის საქართველო-თურქეთის საზღვარი დღეს, ან მეორდება ისტორია. დაახლოებით, მაგრამ ნუ პატარა. არა, მესმის, მაგრამ ნუ სქემატურად კი ბატონო გავს. გარდა ამისა, ეხლა ტრამპი ბოდიში და ხო ვერ დაიპრობს იმ ხერსონისოს და პუტინს ხო ვერ გადაცემს ეხლა. ხშირად მეცი. ანუ რასაც დაიკავებ ტერიტორიას, იმას მოგცემ. დე ფაქტო აღიარებით ამას და ვერც ტრამპი ვერ მოაწერს იმაზე ხელს, რომ უკრაინა თქვა გადასცეს ღიად, ან იგივე საქართველო თუ გნებავთ ვინმეს გადასცეს, იმიტომ რომ ეს ტრამპისთვის ეს იქნება პოლიტიკური ტრახი. ესეთ რაღაცები ახლა. ისეთ ამბავს ატეხავენ დემოკრატები, ეხლა თუსიმასთან ატლანტიკის რედაქტორთან დაკავშირებით, რაც დამართეს, რაც გაუკეთეს, ნუ ეგ ცალკე თემა ეხლა არ ეხება მაგაზე სხვა დროს ვისაუბროთ თუნებოდ. ომშია ის კაცი რეალურად და ცდილობს იბრძვის იმისათვის, რომ ფაქტიურად ხო ჩვენ გავხდით თეთრი ამერიკის რევოლუციის მომსწრეები, ხო, რომელსაც ამოუვიდა ყელში ეს. არაერთხელ მithქვავს რა, ეს იყო ჩვენთვის ერთი 10 წლის წინ წავიკითხე რა. ჰოლანდიაში ადამიანმა სასამართლოში შეიტანა სარჩელი, რომ დაქორწინება მინდა საკუთარ მტვერსასულზეო რა.
და იმათმა სარჩელი დაუკმაყოფილეს. უკვე ისე ციგიჟების ახალისება. და ათეთმა ამერიკამ თქვა არა, მორჩა, დამთავრდა რა. ეს ამას ვეღარ ავიტანთ. იმიტომ ადამიანის ციგიჟეს და ფანტაზიას ხო ზღვარი არა. თუ მიუშვი და მიეცი საშუალება, საშინელება იქნება. და აქედან გამომდინარე ტრამპსაც მით უმეტეს ახლა შუალედური არჩევნები ექნება წელიწად და 3 თვეში, სადაც მისთვის დამარცხება ეს ნიშნავს ძალიან რთულ სიტუაციას, იმიტომ კონგრესი და სენატი თუ წააგო. გარდა ამისა, ტრამპის გეგმები ავა თუ კარგად, ეს არის ცოტა გრძელვადიანი თემა. გეგმა, კაი გეგმაა ნამდვილად, კიდევ ერთხელ ვამბობ, ხა Make America Great Again, იქ აქვს თავის ეს მცირე დროში ვერ მოვასწრებ, იქ აქვს თავისი ასე ვთქვათ, ისეთი არსები, რომელიც ამერიკას საბოლოო ჯამში დიდ ბონუსს მოუტანს. მაგრამ ამას ჭირდება დრო, ხა უცებ არაფერი ვერ კეთდება და აქედან გამომდინარე, მისთვის ისეთი პოლიტიკური ვთქვათ თემები, რომ ვიღაცა რუსეთს რაღაცა გადასცა, დემოკრატები შეჭამენ ცოცხლად და აქედან გამომდინარე. ჯერ სჭირდება, რატომ უნდა გადასცეს, ეს ამერიკის ინტერესი არ არის გადასცეს. მე ვამბობ ჩვენთან ამუსირებს და ახალი იალტა და ასე შემდეგ, მეცინება ხოლმე. რომელი ახალი იალტა? სტალინზე თუ საუბრობენ, იმ კაცს ბოდიში და პრაღაში და ვენაში და ბერლინში ეყენა ჯარები და ეს ბახმუტს და ავდეევკას ვერ გაცდა რა. და ემუნება რომ თუ შეგიძლია, რაც შეგიძლია, წაიღე თუ არა ეს რომ დამთავრდება, რომ გეტყვი დედლაინი რომ მოვა დამამთავროთ და დედლაინის ამოსავალი წერტილია რომ ზელენსკი უნდა წავიდეს. დიდი ალბათობით, ესეც ამერიკელების სტალინიკები են ამას ღიად საუბრობენ, პოროშენკოს დუეტი. დიახ, ეს ანუ ისევ რაღაც. ხო, ნუ იქ მასკი და სენატორების ჯგუფის ხო, გასაგები, ანუ ხო ამდენი სისხლი დაიღო არა, ქვეყანა უკრაინა განადგურდა. ამდენი ადამიანი დასახიშდა ფსიქიკურად, ფიზიკურად აღარ არიან, იმიტომ რომ პოროშენკო, ტიმოშენკო ისე ამისთვის მე სპეციალურად ვაკეთებ ამ აქცენტებს, იმიტომ ჩვენთან ძალიან ემოციურად და ბავშვურად უყურებენ და ძალიან ბავშვურად უყურებენ, სამწუხაროდ დამეწონეთ რა. აი ხა ამერიკის სენატში რომ შევიდეთ სიტყვაზე ვამბობ რა და ვკითხოთ რა ბახმუტი სად არის ანამდე წარმოდგენა არა აქ არის ტრილიონებზე საუბარი რა და სხვა ინტერესია და ჩირის ფასიც არღის უკრაინელის სიცოცხლე და არც ქართველის. ბახმუტის ხელში იქნება ამ თქვა რაღაცების ხელში იქნება არავის არ აინტერესებს. მე ჩემას ვიტყვი უბრალოდ მე არ ამგონია რომ რუსებს რაიმე გადასცენ გარდა იმისა რასაც წაიღებენ და იმასაც კი ვფიქრობ ხშირ შემთხვევაში რომ რაც ომით მათ აიღეს რაც ომით იმასაც კი არ დაუტოვებენ ბოლომდე იმიტომ რომ მე ძალიან გამიკვირდება თუ ზაპოროჟიეს ელექტროსადგური დარჩა რუსეთის იურისდიქციის ქვეშ ძალიან გამიკვირდება იმიტომ რომ გარდა იმისა რომ მას ელექტროენერგიის დატვირთვა აქვს ენერგეტიკის მას სხვა დატვირთვებიც აქვს ძალიან სერიოზული და აქედან გამომდინარე არ ამგონია რომ ამერიკელებმა სტრატეგიული კი ბატონო ეს ამერიკელებმა ხელიდან გაუშვან ანუ აქედან გამომდინარე ხედავთ ესეთ სიტუაციას უკრაინა გახდება ციხესიმაგრე ევროპელების ხელში რაზეც ისინი თანახმა იქნებიან ბუნებრივად თორე უკრაინის ისტორიას რო გადავხედოთ ჩვენ ხან თურქეთის მხარეს ომობდნენ ხან რუსეთის მხარეს ომობდნენ ხან ასეთი კი ბატონო გარკვეულწილად ვიკინგების ჩვენგან განსხვავებით ჩვენ ასეთები ჩვენ მუდმივად სუსხვა გამოწვევები და ჩვენ სახელმწიფოს და ჩვენს მეობას და იდენტობას ვინ არჩუნებს ჩვენ საერთოდ სხვა თემა ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ ჩვენ აუცილებლად შემდეგში ცალკე უბედურება და საშინელებაა მაგრამ აი უკრაინის შემდგომი ეტაპი არის ეს შემდგომი ბედი მაგრამ აქ სხვა რამეა აქ ამოსავალი წერტილი ის არის რომ ხშირად ამბობენ მარცხილით იგანის აი რუსეთმა ტერიტორია წაიღო და არ დამარცხდა. ამაზე არ არის საუბარი, ვინსად დამარცხდება ან არ დამარცხდება. ვინ რას მიიღებს ამ ომის შედეგად, ვინც დახარჯა რესურსები, მაგრამ ვინ მიიღო ბონუსი აქედან ამასაც აქვს მნიშვნელობა და საბოლოო ჯამში ვინ იქნება ასე ვთქვათ მიმღები ამ ყველაფრის და ახლა იმაზე ფიქრი ესეც ხშირად მომისმენია რომ ასე ვთქვათ რუსეთ-ჩინეთის ტანდემი იალტაზე ახალ იალტაზე დაждდება რუსეთის სისულელეები და ერთადერთი რაშიც აი ვერ ვხვდები და შეიძლება მე ვცდები იმიტომ რომ არც იმხელა ინფორმაციაზე მიმწდება ხელი და არც საშუალება არ მაქვს ვთქვათ რაღაცებზე რომ რუსეთის ჩამოცილება ჩინეთისგან რაც ასევე ღიად შედის ნუ ფაქტობრივად საუბრობენ სადღაც ადამიანს თუ გაინტერესებს იპოვი ამას რუსეთის ჩამოცილება ჩინეთიდან და ასე ვთქვათ ამერიკელებისთვის ერთ-ერთ ვთქვათ მცირე პარტნიორად მათი ჩამოყენება ჩემი აზრით არის შეუძლებელი იმიტომ რუსეთი დღეს ჩინეთს ვერ მოშორდება ხო მე სხვადასხვა ამაზე რომ მიფიქრია ეს ახლა წარმოუდგენლად მეჩვენება და დამოკიდებული არის და ჩინეთი ძალიან აქტიურად გამოიყენებს რუსეთს სვლა არ აქვს და საბოლოო ჯამში ეს სვლა არ აქვს კი ბატონო საბოლოო ჯამში ეს მდგომარეობა და ეს მოხდება საბოლოო ჯამში ეს მივა ისევ ტრამპის და რუსეთის პირად დაპირისპირებამდე მიუხედავად იმისა რაც არ უნდა წაიღონ იმიტომ რომ ტრამპს აქვს აბსოლუტურად სხვა ხედვები და სხვა გემბები იმ ელიტას ვინც მის უკან დგას რომ რუსეთი
რამდენჯერ გადაარჩინა ვერგი შეერთებულმა შტატებმა რუსეთი ხა ამაზე ლაპარაკი რო ხო მაგრამ გადაარჩინა იმიტომ რომ მისი ინტერესი იყო ისე როგორც ჩვენთან რომ ამბობ რა და რუსეთის იმპერიამ გადაარჩინა საქართველოს რა თქმა უნდა რუსეთის იმპერიამ გადაარჩინა იმიტომ რომ ორ სხვა რელიგიური აღსარებლობის იმპერია შორის იყოს განაწილებული მაგრამ გადაარჩინა საქართველოს კი არა თავისი ინტერესი და უბრალოდ დაემთხვა იმ მომენტში ეს ინტერესი იმ მომენტში გადარჩენით რამდენად გადაგვარჩინა და რამდენად წაგვადგა არ წაგვადგა ხა 200 წლის მანძილზე სულ იქნებოდა კარგი ესეც არა მე მას გულწრფობ ეხა შეიძლება ისე რომ ზედაპირულად რომ ვთქვათ ეხა სად 800,000 ესეთ მონაცემს ამბობენ ხო კაი მილიონამდე 675,000 ამბობენ მაგრამ ეს იყო მხოლოდ ქართკახეთის ხო კი ბატონო კარგი იყოს 1,5 მილიონი გინდა 2 მილიონი ეხა ის ოსმალეთის შემადგენლობაში და სპარსეთის შემადგენლობაში ხა მე ამას ვადარებ ეს პერსპექტივა თუმცა ისტორიას ეს არ უყვარს რაც მოხდა ესე კაცმარეთის რა შეიძლება მოხდა და რა აჯობებდა შეიძლება გავიხსენოთ თურქების შეთავაზებები ერეკლეს მიმართ რომელიც ფაქტურად თელი საქართველოს მეფე იყო ხა შორს აგვიყვანს ეს საუბარი მაგრამ ამ ფაქტი ერთია ესე მოხდა ეს მოხდა და მივიღოთ ეს მოცემულობა რა დღეს ხა ჩემთვის მაგალითად როგორც ერთი რიგითი ადამიანისთვის წარმოუდგენელია თქვა რუსეთის წიაღში დაბრუნება და მათთან ტანგოს ცეკვა და რატო ამასაც არა რატო უნდა დავბრუნდეთ ჩვენ ხო ვამბობთ ეს არა ჩვენთან არის ეს საუბრები სამწუხაროდ მიმდინარეობს ამა თუ იმ ფორმით მე არ მაგლაპარაკი ხე მიერთებას და ახალ გიორგის ტრაქტატზე რაღაც გასზე გალტონ ნინო ჩემი გადასახედიდან და არ მგონია რომ ეს ტყუილი იყოს რა საქართველოს ჩვენი მარგალიტი რომელიც ბატურამოკომ კარგად ბრძანა რა ეს არის დიდი უზარმაზარი უძველესი ბიზანტიური ცივილიზაციის ბოლო გადარჩენილი ნამსხვრევი მსოფლიოში. კი ბატონო და ვინ არის მესამე რომი კიდე არავინ იცის რა. არავინ იცის და ჩვენი არ მესამე რომი თვითონ იმათმა თვითონ დაირქვეს. ვიცი ხო რეალური მესამე რომი. ჩვენი რეალური საცხოვრებელი არეალი და ბუნებრივი არის ის დასავლეთი. ჩვენ იმ ცივილიზაციის ნაწილი ვართ, აღმოსავლეთ რომის იმპერიის ნაწილი. ის რომ ჩვენი უბედურება დაგვემართა რომ შუაში მოხდა ულუს ჯუჩის მსგავსი და მისი დახმარებით წარმონაქმნი რომელმაც ფაქტურად ყველნაირი პერსპექტივა მოგვისპო, ეს არნიშნავს იმას რომ ეს მოცემულობა არის მუდმივი. კიდევ ერთხელ ვამბობ, კარგიც იყო და ცუდიც, თუმცა ჩვენ ისე როგორც ბიზანტიის შემთხვევაში, ბიზანტიაც არანაკლებ ცუდად გვექცეოდა ხოლმე და ბიზანტიასთან ჩვენ გვქონდა პრობლემები, ისევე რომ აი დაახლოებით ისე რომ წარმოვიდგინოთ, რომ ინგლისი და საფრანგეთი რამდენჯერ ომობდნენ ერთმანეთთან. არა, მე იმას არაფერი ჩვენთან არის რაღაცა რანგში აყვანი, რომ რაღაცა ქვეყნის დასასრულია რუსეთთან კონფლიქტი და არ არის ეს ასე. ჯერ ერთი არავისთან კონფლიქტი არ გვინდა, მაგრამ არსებობს სამი დაუწერელი კანონი ქალბატონო. პირველი, ეს არის ელოდე უკეთეს ემზადე უარესისთვის მეორე თუ კი შენ არ გინდა საკუთარი ჯარის შენახვა მოგიწევს უცხო ქვეყნის ჯარის შეხვდა და მესამე გინდა მშვიდობა ემზადე ომისთვის ეს თეზისი როგორც დღეს არის ისე არასდროს არ ყოფილა ასეთი აქტუალური რატომ ვამბობ ამას ჩვენ ვცხოვრობ გლების გარემოცვაში ფაქტიურად ჩვენ ვალდებულები ვართ რომ ყავდეს ისეთი ჯარი რომელსაც ანგარიშს გაუწევენ სამეზობლოში არა ექსპანსიური მაგრამ თავდაცვა უნდა ყავდეს უმაღლეს დონეზე პრიორიტეტი უნდა იყოს თავდაცვა თავდაცვას მოყვება შემდგომში განათლება ჯანდაცვა და სხვა დანარჩენი ყველაფერი და რატო მე არა ვარ ხა იმდენად მიამიტი რომ ვისაუბრო ჩვენ რუსეთს დავამარცხებთ ვერ დავამარცხებთ რასაკვირველია მაგრამ ნებისმიერი ქვეყანა სახელმწიფო არ მინდა ჩამოთვალო ხა რომელიც გადაწყვიტავს რომ მას შეუძლია საქართველოს რაიმე წაართვას რაღაცა ჩამოაჭრას. ყველა უნდა მიხვდეს რომ ზარალი იქნება იმ ხელა ამ შემთხვევაში რომ მიიღოს თუ არა ამის გაკეთება. ეს სხვათა შორის მე ისე მიკვირს ადამიანებს რომ usme ხოლმე. სამწუხაროდ ეს აკრძალულია. ჩვეულებრივად ყოველდღიურ ცხოვრებაშიც ასე არის. აი ვიღაცასთან რო გაქვს რაღაც საქმე, მანდა იცოდეს რომ შენ ისე შეგიძლია თავის დაცვა, რომ ისე ზიანს მიაყენებ და დაფიქრდეს. უღირსი ზიანად შეიძლება ვერ მოერიო, მაგრამ ზიანს მიაყენებ. ეს ხო ელემენტარული. ისე მიკვირს რომ აი ამას ვერ აზოგადებენ და ამას სიკეთე და სიმართლე ძალის გარეშე ყოველთვის განწირულია მარცხი. მით უმეტეს როცა ჩვენ გავდივართ უკვე რწმენის პარადიგმიდან. ჩვენაშია ის საოცარ მდგომარეობაში ვარ და გარკვეულწილად აი რუსეთთან მიმართებაში რაც თქვენ ახლა ბრძანეთ, ესაც რწმენის საკითხია. და მესმის ეს იმ ხალხის რწმენის საკითხია, რომელსაც თავის ახალგაზრდობა იგაიარა, რომელსაც ასე ასწავლეს. ჩვენი პრობლემა ხო რა არის ქალბატონო? ჩვენი უმთავრესი პრობლემა არის გაყალბებული ისტორია. ის ვირტუალი, რომელიც დაგვიხატეს და შეგვიქვა. და ისევე როგორც ახლანდელ ახალგაზრდებს ასწავლის, რომ დასავლეთის და ევროპის გარდა არაფერი არ აქვს. ეგეც არ შეიძლება არ არის ისტორია. ის რომ საზოგადოება გაიყო რაღაც თითქოს ბუნებრივად და საშინელი ტრაგედია, ტრიალებს. საშინელი მდგომარეობა ხდება, ის ახლა რაც ხდება, ეს არის საშინელი. იმიტომ რომ ამოსავალი წერტილი უნდა იყოს საქართველოსთან. აქ რა ხდება? ჩვენ რა გვჭირდება, რატო ერთი წყალსაუღია და მეორე რუსეთიც, ამერიკას, თურქეთიც, ევროპაც, სხვა დანარჩენი სულ ყველა ნორმალური პოლიტიკოსების ხელში. ეს უნდა იყოს საწინდარი მხოლოდ ინსტრუმენტი საქართველოს სამშობლოს კარგად ყოფნის. ამისთვის უნდა ვიღვაწოთ და ვიმუშაოთ და ვიფიქროთ სულ ყველამ. არაერთხელ მithქვავს და ეხაც გავმეორდები რა.
საქართველოს ისტორია ქეც ვიხრი ჩვენი გმირი წინაპრების გარეშე. მხოლოდ ხმლისხნევა არ ყოფილა არასოდეს. რა თქმა უნდა. ეს იყო პირველ რიგში ჩვენი ისტორია, არის ბრწყინვალე დიპლომატიის მქონე ერის ისტორია. განსაკუთრებით აღმაშენებლის შვილის დემეტრეს გიორგი ბრწყინვალეს მაპატია და საერთოდ ერთ-ერთი უსასტიკესი დამპყრობლები მსოფლიო ისტორიაში მონღოლები ისე გაუშვა საქართველოსთან ერთ სერიოზულ ბრძოლა არ გადაუტანა. არც ერთი ომი კი ბატონო. მითხრას ვინმე სად იყო მსგავსია, ამიტომ ჩვენ აქედანაც უნდა შეხვდეთ რაღაც ჩვენ იმებს უნდა დაუბრუნდეთ, ჩვენს წარსულიდან ის საუკეთესო უნდა ავიღოთ, დავიწყოთ ფიქრი, აზროვნება, როგორ მოვიქცეთ, როგორ გავაკეთოთ, დისკუსია ამაზე უნდა იყოს. და არა იმაზე ვთქვათ, ჩვენ პოლიტიკურ სპექტრზე საერთოდ არ მინდა საუბარი, ოპოზიციაზე მით უმეტეს ეს არის რაღაცა არ ვიცი რა ვთქვა რა. რა გვჭირს სხვადასხვა მე შემთხვევით მოусმინე არ უსმენ ხოლმე, არ მაინტერესებს ვთქვათ ალეკო ელისაშვილს. სულ 2 წუთი მერაბ-მეტრეულის გადაცემა იყო და დამაი პალიტრაზე. მე ასეთი ზედაპირული, მდარე, არაკომპეტენტური დამას ხალხი უსმენს კი ბატონო. დიახ. აი არასდროს არ დაგბადებიათ აზრი, რომ აი ამდენი ხანია პროტესტი მიდის, რომელიც გარკვეულწილად სამართლიანია და ვერასდროს ვერ გავიგებ, რა სჭირდებოდა დღეს არსებულ პრემიერ-მინისტრის იმ განცხადების გაკეთება 28-ში, რომელიც გააკეთა. რა საჭიროება იყო? ფაქტურად არჩევნები დამთავრებული იყო, ხალხმა მიიღო ეს შედეგი. ამაზე უნდა დაფიქრდნენ კიდე, რომ ხალხმა ეს არჩევნები მიიღო. და ჩვენი ოპოზიცია არ უნდა დაფიქრდეს ერთხელ და სამუდამოდ, რაშია საქმე? 120 დღეა პროტესტი მიდის და ვერანაირად მოკვდნენ ისე უნდა ამ ოპოზიციურ ამ მოძრაობას სათავეში ჩაუდგნენ და ვერანაირად ვერ უდგებიან, რატო არ იღებს ხალხი? მე არაერთხელ ვიყავი მაგზეებს და შემიძლია გითხრათ, ისეთი აგრესია მოდის ხალხისგან მათ მიმართ, რომ დაინახავენ, რომ გაგიკვირდებათ. და ეს ხალხს გონია, რომ ეს კარგია, გინდა ოცნების მხარდამჭერი იყოს, ვისიც გინდა, ეს პრობლემაა. პრობლემაა, რა თქმა უნდა. ეს პრობლემაა, რომ როდესაც ქვეყანაში არ არსებობს ოპოზიცია ისეთი, რომელსაც ხალხამდე მიუწვდება ხელი და რომელსაც შეუძლია ხალხს ესაუბროს, ეს არის სერიოზული პრობლემა ქვეყნის. ეს მომავალს ვისპობთ ჩვენი ხელით. რატომ ეს კიდე ცალკე საუბრის თემაა და რატო ხდება ეს და ვისი დავალებით და რა დირექტივები მოდის და რატომ მოდის ეს კიდე ცალკე საუბრის და რთული თემაა, რომელზეც ალბათ ღია ეთერში საუბარი ალბათ არ ზღირს, მაგრამ ეს ხო ფაქტია, ეს ხომ ხდება. აი სულ ეს არის დიახ, და თქვენ ფაქტობრივად ხა ვარაუდობთ, რომ ეს დრო მაშინ ის რომ მიცემულია იმისთვის რომ საბოლოოდ ცეცხლი შეწყდეს მაშინ და საბოლოოდ როცა ვის რა რესურსი როგორ გადანაწილდება ევროკავშირი და დიდი ბრიტანეთი თამაშგარი რჩება. სულ ვახსენებ, აი ეს 100 წლიანი ხელშეკრულება უკრაინასა და დიდ ბრიტანეთს შორის არავინ არ აქცევს ამას ყურადღებას, არა და ორივე თვისინად მოეწერა ხელი. ეს რაღაცნაირად ხო უკავშირდება ამ გადანაწილებას, აბა ახლა ზელენსკი და უკრაინა ხوار შეუყარდა არა დიდ ბრიტანეთს. ევროკავშირი და დიდი ბრიტანეთი რას მიიღებენ აი ტორტიდან, რომელიც ახლა იჭრება? თავის დროზე მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დიდი ბრიტანეთი სერიოზულად ჩააჩოჩეს. მათ ჩააჩოჩეს ამერიკელებმა, მიუხედავად იმისა, რომ მჭიდროდ არიან ერთმანეთთან დაკავშირებულები და ერთი ინტერესები აქვს და ერთი ხალხი ანგლოსაქსების დომინაცია მსოფლიოში დღეს აშკარაა და ეს კიდე დიდი ხანი 100 წელი გაგრძელდება. დიდ ბრიტანეთს გარკვეულწილად ტკივილი აქვს თავისი შიგნით და მაინც იმპერია გრძნობს თავს და აქ ამის საფუძველი სხვა შორის ისეთი არა, როგორც თქვა მეორე მსოფლიო ომის დამთავრების მე-20 საუკუნის დასაწყისში იყო თქვა, მაგრამ მისი გავლენები დღესაც ძალიან სერიოზულია ავსტრალია, ზელანდია, კანადა და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე ბრიტანეთი სულად ბუნებრივად ითხოვს და ეყრდნობა ევროკავშირს ამით, რომ ჩვენც უნდა ვიყოთ აქ, იმიტომ რომ ეს ევროპის კონტინენტია, იმიტომ რომ თქვენ ამერიკელები დელეგირებას გვიკეთებთ ჩვენ, რომ ჩვენ უნდა დავხარჯოთ ჩვენი რესურსი, ჩვენ უნდა დავხარჯოთ ფული, ჩვენ უნდა შევიარაღდეთ და ეს კონფლიქტი მიმდინარეობს ჩვენ ტერიტორიაზე. რუსეთი ფაქტიურად გვემუქრება ჩვენ, რასაკვირველია, არავინ მათ არ ემუქრება, მაგრამ ეს არის პიარი ჩვეულებრივი ადამიანი ობივატელი, რომელიც ზის თქვა ავსტრიაში სადღაც და ან შვეიცარიაში, ბელგიაში, რომელსაც იქ სასტუმრო აქვს რაღაცა, რომელიც მისი ბაბუის ბაბუამა აშენა და დღესაც მის ფლობელობაში ისის და ფიქრობს, ვაიმე, ხა რუსი მოვიდეს თან ხო აქვს რო შექმნილი დაგვანგრიოს აქ და მე რა ვქნა, ამიტომ რა უნდათ ჩაიყოს ჯიბეში ხელი და 100 ევროს მაგრად ამოიღოს და დილით ყავას რომ ირთოს ორ კრუასანთან ერთად, ეხლა დალევს ერთ კრუასანთან ერთად და ამაზე უნდა იყოს თანახმა, ამიტომ რა არის ამის საჭირო მაქსიმალურად რომ შეაშინონ, აშინებენ შვენივრად და ძალიან მარტივია ბრძოლა მიდის ორ იდეოლოგიას შორის. ამერიკაში გაიმარჯვა ერთმა იდეოლოგიამ, რომელიც მე მომწონს. ევროკავშირში ჯერჯერობით არის ის იდეოლოგია, რომელიც მომწონს თუ არა ეს მათი არჩევანია და ჩვენ პატები უნდა ვცეთ ნებისმიერ შემთხვევაში. ჩვენ უნდა გავანებოთ ვთქვათ ამ შემთხვევაში თავია და ეს სხვადასხვა აი ესეც ეხლა მე სხვადასხვა უფრო უკეთესი წარმოდგენა მქონდა დასავლეთის და ავიღოთ კი ბატონო ევროკავშირის საზოგადოების პოლიტიკურ ცნობიერებაზე
მართლა უნდა, მე შევცდი თურმე აღმოჩნდა ეს ასე არ ყოფილა. და დიდათ არაფრით განსხვავდება, შეიძლება პირიქითაც უფრო დამცრობითაც წარმოვიდგინოთ ჩვენ პოლიტიკურ ზოგიერებასთან შედარებით, ყოველთვის ჩვენ რაღაცნაირი გენეტიკური მეხსიერება მაინც გვაქვს, რაც თქვათ ქშველის ამ შემთხვევაში შეშინებული შეეშინდება და უფრო მეტ ფულს ამოიღებენ, ესე იგი ისინი თავიანთი მოსახლეობიდან და როგორ უზრუნველყოფენ მაშინ თავდაცვას ეს 800 მილიარდის მობილიზაციისთვის არის ეს რაც გადაწყვეტილებაც ევროკავშირმა მიიღო? ეს 800 მილიარდი არ არის ის რაც მარტო მაღაზია. აქ არის საუბარი საზოგადოებრივი აზრის მხარდაჭერაზე იმ პროექტების მიმართ, რომელიც ახლა დაიქოქება ევროპაში. ნუ რა ვიცნობონია რომ ევროკავშირს დღეს იმის საშუალება არ აქვს გაუწიოს წინააღმდეგობა რუსეთს. დღეს უკრაინას რუსეთთან რომ აომებენ მეორე მსოფლიო ომის დროინდელი ასე ვთქვათ სტრატეგიით, ღმერთმა დაიფაროს, მასეთი ომი კი არ იქნება. ელემენტარულად შეგვიძლია ეს მეც მიყვი. აშკარად მეორე მსოფლიო ომის ის არის. სნარიადები და 180 მმ. ის კადრები ცოცხლად უყურებთ. ღია ეს მონაცემები ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს შეიძლება შევიდეს და წაიკითხოს, შეადაროს ერთმანეთს რაოდენობა რუსეთის შეერაღების და მის ევროკავშირის შეერაღების. მიხვდება რომ არ არის ინფლაცია ადნაზნაჩნად ყველაფერი და რუსეთი ვერაფერში ვერ უგებს ფაქტურად გარდა ატომური იარაღისა. მაგრამ შეიძლება სასტუმრო დაუნგრეს იმ კაცს, რომელსაც კი ბატონო, ეს ტრადიციულად საუკუნეების განმავლობაში აქვს და აი ეს არის მან ყველაზე დიდი შემაკავებელი ევროკავშირისთვის ჩემი აზრით. კი ბატონო, გეთახმებით, აი თუ გასვათ მასტერი მარგარიტა იქ ვოლანდი ამბობს გენიალურ ფრაზას, რომ გადახედავს ეს ახალს და люди как люди, ничего не изменилось, გასვათ. იგივე მდგომარეობა ეხაც, როდესაც სასტუმროს და სიცოცხლის შორის დადგება ასე ვთქვათ არჩევანი, ნებისმიერი ადამიანი აირჩევს სიცოცხლეს. სხვათა შორის ეს იყო მიხეილ სააკაშვილის სურნომდე რომ აი მანქანის სარკებსაც კი არ იპარავენ და მე ვუცდიდი რომ ისეთი საბერძნია რომ მანქანის სარკე და ჩემი უსაფრთხოება ჯობია მე ვიყო ცოცხლად და მანქანის სარკე მოიპარა. მიხეილ სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობა არა მე აი მაშინ ხო ეს იყო მაშინ თუ დავიწყე ხა საუბარი ვეღარ გამაჩერდა ერთგაცი არა გვინდათ მაგალითისთვის ვთქვი მაგრამ ხო ამიტომ უნდა შეაშინო ის მაგრამ ეს ხო რეალობას არის მოკლებული. კი ბატონო მაგრამ ხო შეშინდა ფული ხო ამოიღო. ფულს ამოიღებს. ანუ ევროკავშირის წილი ეს იქნება, რომ თავისი მოსახლეობას ამოიღებინებს. ევროკავშირის წილი იქნება. რას მიიღებს აი ამ ამერიკასთან მოლაპარაკებიდან? აქედან მიიღებს ერთადერთ რამეს, რომ ამოიღებს უზარმაზარ ფულს, გადაკოკავს თავის სამხედრო მანქანას და ამ სამხედრო მანქანის გადაკოკვის შედეგად გახდება ზუსტად ის მოთამაშე, რომელსაც დღეს ვითომ სერიოზულად არ აღიქვებს არავინ. რატომ არ აღიქვებს თო ჩინეთი ევროპას სერიოზულად? ან იგივე რუსეთი როგორ არ აღიქვებს მას სიტყვაზე, ან ამერიკის შეერთებული შტატები. რატო ფიქრობ რომ ევროპა დღეს სუსტია? ერთადერთი მიზეზით. აი რა ჩვენ გვჭირს. ევროპას დღესდღეობით დეკლარირებული ჯარი არ აყავს. როგორც კი იქ ფული დაიხარჯება და დღეს უკვე ლაპარაკია. ბიუროკრატია არ არის ევროკავშირის პრობლემა, კაია კალასი და ბიუროკრატია ხო, ნუ ბიუროკრატია სუ იქნება მან და ეს მუდმივად იქნება. ოღონდ იქნება ერთი განსხვავებით. მე ესე ვფიქრობ, ჩემი აზრით, ჩვენ ევროპაში გველოდება აი ხო ამბობდნენ ეს ევროპული აზიური გაზაფხული, არაბული გაზაფხული და ასე შემდეგ. მემარჯვენეების იქნება აი როგორ ვითართ პარადით მოვლენ, ასე ვთქვათ, აი პარადით პირდაპირ ჩამოვლით მოვლენ. სახიფათოა თუ არა ეს ასე იქნება. ჩემი აზრით. ნახოთ დაველოთ მოვლენების განვითარებას როგორ იქნება. პაჟიო მოვიძმე როგორ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ბატონო დავით, ძალიან საინტერესო საუბრის, ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს. ჩვენ თვითონ მშვიდობები და შევხვდებით ხოლ 14 საათსა 10 წუთზე ნახვამდის. კარგად ძალიან. პოლიტიკა, საზოგადოება,